Батонебо да кал, батонебо дадга жами да моменти, роца фантастиури адамјани минда мовицујо ќвентан радио етерши. Ќвентан го студијаши зис, ај ќвенс лајв сац. Ам ќвенемс миси ќвентан копна, батонебо да кал, батонебо, минда царгит гинот фантастиури адамјани. Упино лис холиса адамјани. Меоресет ти укое диди хни шемокмеди. Адамјани ромелис талијан диди ханија, картул сазогадојбас, аламазепс, тависи хангит, тависи фантастиури гули да намосули титеоли патара наквесит, ромасат ќе шегвизлија симгера утхрат, ткоен шегвизлија симгера ткоат, ма темастан дагавширен, хору ме шемизлија ткоа нацармојеви. И ми том ром титеоли миси симгера, миси ханги титеоли, миси ханги гахлаут нацармојеви сва ту арапери гули да намосули ханги, ховелтис нацармојевија. Батонебо да кал батонебо. Сармо удгенлад, фантастиури каци, магари шемокмеди, композитори, момгерали, да, да, вичи, бецанен беури регалиеби. Нукзар Ергемлидзе, чуен се перши. Маестро, рогора хар. Камар джоба, ваше. Ай хар, зале карги. Ме вици ехат кен чемзе нацхени харт, да, рато, имиторо, аргин да амдени кеба ди деба да, саквезе гада ви дато, маграм, усак мор хаус, чуен реклама сак хару кетев. Да, сагебеа. Ме бодиш ми да моги хадо, тада ги хадо, цинаса, моги хадо куди, гада ги хадо бодиш. А ро гитарец моведи да дудуки арава. Мара гвино да калеби давтавот. Гвино да калеби давтавот, ауцел магат гареше арапери ар гамодис. Чегизле меоре изгаакето, гвино, гитара, калеби. Калеби, ки батон, ауцел. Еш чуени форматни на гамом динаре, фантастиури сахелија, ромелис укве пактурат. Тейпс ништавза, кар ганцхолбот. Ки батон, маграм ше мокведеви датуртва цаак, ам баус хвела варијанч. Удидес пати усе блаша, дудукзе маграр шем сурлеблеп. Абсолютно. Арачолебреви инструменти, оброд бе аршеми. Ами то гитар. Калтан ми бартебаши, ткоен бадали аракалцда, но гитаразе седмепе. Ер дрос, дрони. Дрони ме побену, маграм ме пеебит, свата шорис. Маестро, залед не димадлова минда, када ги хадо. Ти мисати сом, чуени пакти ора челеба, ткоа сом зијани калаки, гвердзе гадац, една чуени деда калаки. Или сим зијани, ало. Ки, ме батум земак саобар, им тору древан дългез батум шим на кофили хавит. Та чуени гулистуис харцабзандит, харт чуен თან ერთად და ყველაფერის რაც კარგია და დადებითია დღეს ჩვენს ეთერში გაჟღერდება ნუგზარ ერგემლიძის შემოქმედებიდან დაწყებული. ყველაზე მთავარი, საიდან დაიწყო სახელი და გვარი ადამიანისა, რომელსაც ნუგზარ ერგემლიძე ქვია, შემოქმედებითაც საიდან დაიწყო თორე ბათუმიდან დაიწყო. ბათუმი აი ზუსტად მაგა. როგორ ჩემი ცხოვრება, ისევე ბათუმიდან დაიწყო. Мерцма ходиц титон ици сад гагачилос да родис. Абара. Амито ро ჩვენ არ ვიცით დაბადების ადგილზე ჩვენ გვეყარ ჩვენი დაბადების ადგილი. ისე როგორ ჩვენი მშობლები. რა თქმა უნდა. მაგრამ ისე მოხდა რომ აუცილებელი იყო რომ მე იქ ვცხოვრობდე, იმიტომ რომ იქ იყო სოსო ბარდანაშვილი. ჩემი თანაკლასელი მერა ბარდანაშვილის ძმა. რომელიც როცა ჩემზე უფროსია, ახლა ისრაელში ცნობილი კომპოზიტორია. აჰა. და სოსო არ იყო მარტო კომპოზიტორი, კარგი პოეტი და კარგი მხატვარი. რატომღაც მეც ამ დარგებს, ასე ვთქვათ, ვეთამაშებოდი. ვეთამაშებოდი. ბავშვობდა, ხო. როგორც შეიძლება ახალგაზრდა მიოცნებოს და იღვაწოს და მან შემამჩნია. და ლექსებს უწერდი და თან ჩემს მუსიცირებას, რაღაცებს გიტარაზე რა უკრავდი. მას აი დღეს გია ყანჩელი გარდაიცვალა ღმერთმა აცხონოს. ხო, ამ თემაზე მიდოდა. გია ყანჩელსაც მე არ მეცნობდა, მაგრამ აქვს ჩემს ასე ვთქვათ წარმოჩენაში როლი, იმიტომ რომ მან ურჩია რობერტ ბარძიმაშვილს, რომელიც გამდა პირველ ქართულ როკ ოპერას ალტერნატივა და რეჟისორი და ძირითადი თემის ლიბრეტოს ავტორი იყო, ანუ სტრუქტურის რობერტ სტურუა და მე ლექსების ასე ვთქვათ პოეტად წარმოადგენა რობერტან სოსო როკ ოპერაზე. დიახ, რა მაგარიან. მე გავიცანეთ რობერტი, ვიმუშავეთ ერთად და მე ჩემი სიმღერებიც მოისმინა და ასე გაჩნდა 75-ის რეპერტუარში. ვია 75-ის რეპერტუარში. ფანტასტიკური და არაჩვეულებრივი პირველი სიმღერა, რომელიც ამშვენებდა ქართული შოუ ბიზნესის მაშინდელი პოსტსაბჭოთა ქართული შოუ ბიზნესის ცასის პოსტარა საბჭოთა. ხო,
ნუ ახლანდელი პოსტარი და მაშინ საბჭოთა შოუ ბიზნესის ვცდილობდით საბჭოთა არ ყოფილიყავით ეგეც დაამატე. ყველა ვცდილობდა მაგას მაშინ მაესტრო, მაგრამ როგორც იქნა მარწმუნებიდან ამოვედით და თავისუფლებას მივაღწიეთ. ყველაზე მთავარი პირველი სიმღერა, აი პირველი გამონათება თქვენგან, აი ოფიციალურად სოლო. ბათუმში მე დავწერე ლიანები. სვასთან იდგა გოგონა და პიროდა. აი ეს სიმღერა იყო, რომ ჩამოვიტანე თბილისში. რა ვიცი, მართლა ტიროდნენ გოგონები რომ უხეროდნენ. ვიცი, მახსოვს მე გამბავი. და მერე 75-მა შეასრულა, მერე. მერე 75-მა შეასრულა. ეს სიმღერა ანუ შექმნილია 71 წელს, როცა მე 10 კლასელი ვიყავი, არ მინდა მოვიტყუო და უკან გადავწიო ციფრები და 12-დან მე ხო უკვე სტუდენტი ვარ აკადემიაში, ჯერ მოსამზადებელი, შემდეგ იქ ჯგუფი ყავდა. აკადემიაში? სამხატრო. სამხატრო აკადემიაში. ჯგუფი ყავდა, აი რა კაი თემას ვიოდე. რა მაგარია? ჩვენ ჯგუფი, ჩვენი ხელმძღვანელი ცვირი ყო ავთო შარვაძე. ოო, ქალაქური. ზურა მანაგაძე ჩვენთან. ოო. თემო ხინთიბიძე, ბერამ გიორგაძე, ქართლოს კასრაძის ბიჭი. პარალელური ჯგუფი ყავდა, მაგრამ ხშირად ბერამ კასრაძე. და არ მინდა ხო ოთარია გორაშვილი დრამზე ყავდა, ავთოფერაძე. რა არის, ცი ხანდახან ვიცვლებოდით აკადემიაში. იყო ეგ მომენტი, მაგრამ მინდა გავიხსენო, რომ ხატრებს ძალიან არ მოწონდა და ერთხელ დეკანმა დამიბარა: ბიჭო, ან ხატვარი იყავი, ან მუსიკოსი. და მეოთხარი კაცო, გპ-ში პატივცემელ მუსიკოსებს, უნივერსიტეტში პატივცემელ. რა იყო, ჩვენ შეგვიწყეთ ხელი, თან ხატავთ, არ გიღალატებთ. ანის იყავი ანესო. სიმღერის პრემიერა შევთავაზოთ ბარემ ჩვენს სვათაშორის აკადემიაში, რო სწავლობდით, ჩვენთან იყო სელმან სვეძახტი, სულეიმან ჯორბენაძე და ლიანებს ღეროდი და უყარდა მას და სხვებს ჩემს მეგობრებს, რაც უფროსები იყვნენ და შევიდოდი და მეტყოდა ხოლმე, აი ზუსტად მაკილოზე: ლუგზარავ ჯო, იყორ ხევა ლიანათა ღეროთა. იყო ჯო ლიანათა ღეროთა. ლიანებს არ ამბობ, ლიანათა, ლიანათა ძველ ქართულად. კარგი ბატონო, კომპოზიცია, სიმღერა ნუგზარ ერგემლიძის, ტექსტი ნუგზარ ერგემლიძის. ეძახი ბოტებს, ესე ისევ წვიმს. კი ბატონო, და ეს არის ბათუმური სიმღერა, ლაშა. იმიტომ რომ წვიმა და ბათუმი განუყოფელია. აბსოლუტურად. მე ახლა სიმართლე გითხრა, ზღვაზე გასვლაც მიყვარს, ვარა? თუ წვიმს, ესეც მაგრამ მიყვარს. იმიტომ რომ ჩვენ ღვინო და დუდუკი და ქალები ხო გვიყვარს. წვიმაში ღვინო, დუდუკი და ქალები არ მაგარია. ეს კარგია რა. ჩემ ბავშვობაში მეცინებოდა რაზე, იცი? პლაჟზე რო უპირებენ ქალებს შებმას. ძირითადი შებმა ხდება რესტორანში. კი, აბა რა. პლაჟზე შენთვის არავის ძალი არ არის. ნამდვილად, აბსოლუტურად. პლაჟი მხოლოდ და მხოლოდ გარუჯვა და გარუჯვა და მზე. კონტაქტი მზესთან და ზღვასთან. ქალთან კონტაქტი რესტორანში. კიდე მერე. მაშასე, სიმღერის პრემიერა და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ მოვწერეთ. დიდი მადლობა. შენ პირადად მინდა გადაგიხადო, მადლობა არ დაიდარდოს თლიანად. ო გიოს მადლობა. გიორგი მშვენიერაძეს, იმიტომ რომ თქვენ ხართ ერთადერთი რადიო, რომელიც მე მიწვევთ. რა შეგვია? ხო, სხვას რაღაც სიმღერებს უშვებენ, მაგრამ არასოდეს ახალ წელს. მე მინდა ვუთხრა, რომ არასოდეს არცეთ რადიოს არ დაუპატიჟებიო ამ ბოლო 3-4 წელია. ამიტომ დიდი მადლობა.